ნანუკა ჟორჟოლიანის შვილი საბა კოდუა დაკავებული არ არის. მთავარ შინაგან საქმეთა სამინისტროში უთხრეს, რომ არასრულწლოვანი შხრეკის მიზეზი მის მანქანაში შემჩნეული იარაღის მსგავსი საგანი იყო, რომელიც პოლიციელების ვარაუდით ხმოვანი აკუსტიკური იარაღია. უწყების ცნობით კოდუას წინააღმდეგ საქმე ადმინისტრაციული წესითაა აღძრული. მანამდე ოცნების პროპაგანდისტულმა რუსთავიორმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ არასრულწლოვანი საბა კოდუა იარაღის უკანონო ტარების გამო დააკავეს. კალაძე ტერიტორიების ოკუპაციას ჟურნალისტებს აბრალებს. თქვენი ბრალეულობაც არის. თქვენი რადიკალების ხელშეწყობით და იმ პოლიტიკით, რომლებსაც ახორციელებდით, მივიღეთ ის, რომ დავკარგეთ ტერიტორიები. უთხრა ოცნების მერობის კანდიდატმა ტევ პირველის ჟურნალისტს. გუშინ ყაველაშვილმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ისაუბრა. რუსეთი კი ერთხელაც არ უხსენებია. ყავაში ვერ ჩავიხედა ველოდებით მოთმინებით ნებისმიერ დროს მზად ვართ, ამბობს ირაკლი კობახიძე კითხვაზე, როდის დარეკავს ტრამპი. ყაველაშვილის თქმით, ტრამპი შეჰპირდა, რომ ურთიერთობის ახალი ფურცლიდან დაწყების მოტივით დაურეკავდა. ანტიკორუფციული ბიურო მთის ამბებიდან საქმიანობის, მათ შორის ფინანსურ დოკუმენტაციას ითხოვს. გავაგრძელებთ მუშაობას საგამოძიებო ფილმების შექმნას ხელისუფლების კანონდარღვევებზე, კორუფციაზე, გარემოს განადგურებაზე, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევაზე. წერს გამოცემის მთავარი რედაქტორი გელა მთიულიშვილი.